საბავშვო ბაღებიდან, ანუ 74-დან 60-ზე არის უკვე დამუშავებული, მთლიანად დეზინფიცია გაკეთებული, დანარჩენი ციკვირაში გაკეთდება. რაც შეეხება სკოლებს, 223 სკოლაში და 124 სკოლა უკვე დამუშავებული არის. Да, са карантинში მყოფი ადამიანები არის 23 სხვა ადამიანი და აქედან ეს არის რა ქვია ტრანსპორტ და სატრანსპორტო საშუალებები არის 58, რომელიც რაც ასემსახურება ეს რაც დადის და ანუ ესეც დამუშავებული არის. ამის გარდა ხა მუნიციპალურებმა შეიძლება რაც არის ვთქვათ ბიბლიოთეკები და საერთოდ საზოგადოების შეყრის ადგილები ვთქვათ რაღაც კულტურის ცენტრები და რაღაცა იქაც იგივენაირად ხდება ესე რა ქვია დამუშავება ამისი რომ რაღაც პრობლემა არ შეიქმნას. აი მაგათად რაბაძე ჩატარდა მომავალ კვირას ჩატარდება იმაში ვარძიაში მთლიანად კომპლექსი დამუშავდება. ანუ ამ მხრივ ზუსტად იმ გრაფიკს და იმ რეჟიმს მიყვებით როგორც ესე ხა რაც შეეხება ყველაზე უფრო მაინც სენსიტიური სკოლები და ბაღები არის. ორი კვირის ვადაში ორჯერ მოხდება სკოლების და ბაღების დეზინფექცია თავიდან ბოლომდე. ანუ ჩვენთან თვით იზოლაციაში ხა არის ესე რა ქვია 14 ადამიანი. მაგრამ ნუ ეს საკარანტინო ორი კვირა თვით იზოლაციის მოითხოვს და ამიტომ ასე ვთქვათ საკუთარ სახლებში არიან და ამ სიმპტომატიკას აკვირდებიან. საზოგადოებრივი ჯანდაცვის აიპები ყველა მუნიციპალიტეტში არის, რომელთაც ძირითადად ეპოვება ამ ინფორმაციის შეგროვება და ადგილზე მოსახლეობასთან კონტაქტი. პირველი თვე იმისია, რომ ავიღოთ ჩვენ როდესაც ჩინეთთან და ირანთან საჰაერო მიმოსვლა ჩაიკეტა, ამან სავარაუდოდ 30 მილიონის ზარალი განიცადა ამ დარგმა. ანუ ტურისტულმა და სატრანსპორტო იმანეს. შემდეგ ერთმანეთზე ჯაჭვური რეაქციით არის ის მომსახურე სფერო, რომელიც თქვათ ამასთან პარალელურად არის იგივე თქვათ რესტორნები, იგივე სასტუმროები რაღაცა. ეს ყველაფერი რაღა თქმა უნდა ამითი დაზარალდება რა, მაგრამ იმედია ჩვენთან ამიდები მალე გამოვა, ტემპერატურა მაღალი იქნება და ნაკლებად დავზარალდებით უკვე შემდეგ პერიოდში.